გამარჯობა მეგობრებო, დღეს გავაკეთებთ პუდინგის ბაითებს, რომელიც იქნება ფუმფულა, ძალიან გემრიელი და რაც მთავარია, ვეგანური პროდუქციით. და მინდა რომ ეს პროდუქტებიც გაგაცნოთ, იმიტომ რომ ძალიან გამიხარდა მათი საქართველოში არსებობა. ნიკორა სუპერმარკეტებში ოუთლის რძეები დაემატა, რომელიც არის შვრიის, შოკოლადის და ვანილის. ძალიან გემრიელია სამივე. ამ ორის დალევა ისეთ შეგიძლიათ, იმიტომ რომ ძალიან გემრიელი შოკოლადის და ვანილის გემოები აქვს. და ასევე რაც მინდოდა მეთქვა არის ის, რომ ძალიან გამიხარდა ამათი აქ ყოფნა, იმიტომ რომ საზღვარგარეთ თუ გაგისინჯავთ ყავა, რომელიც მზადდება ვეგანური რძეებით, 90% ესენი იქნება. პუდინგის მოსამზადებლად გამოვიყენებთ კლასიკურ ოუთლის შვრიის რძეს. დაგვჭირდება 500 გრამი, ასევე სიმინდის სახამებელი 75 გრამი, შაქარი ან ნებისმიერი სხვა დამატკბობელი 30 გრამი. მე გავუკეთებ 15 გრამს სტევიას. ეხლა ეს ინგრედიენტები კარგად უნდა გავხსნათ დაბალ ცეცხლზე და შემდეგ შევინახოთ მაცივარში. შესქელებული მასა შეგვიძლია გადავიტანოთ კონტეინერში და შევინახოთ მაცივარში. ეხლა შეგვიძლია ჩავჭრათ. და შეგვიძლია ამოვავლოთ ქოქოსის ფანტელებში.